ჩვენ ახლა პირველი სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ვიმყოფებით, როგორც იცით, 3 საათიდან არის აქ ოფიციალურად დაანონსებული ღონისძიებები, თუმცა უკვე აი გამომცემლებმა დაიწყეს შეკრება, მოტანილი აქვთ მათ წიგნები, რომლის დათვალიერება გაყიდვა იქნება შესაძლებელი და ჩვენ შეგვეძლება ახლა გავისაუბროთ ამ ადამიანებს, გავიგოთ როგორ შეაჩიეს რა თემატიკით შეირჩა დღეს აქ სწორედ წიგნები, რომელიც აქ მოიტანეს. მანამდე მარიამ ნოზადეს ვხედავ და უფრო მეც გვეტყვის დღევანდელ დღეზე. მარიამ, პირველი სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე არა მხოლოდ გამომცემლები იქნებიან, ხო, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მოგვიყევით და უთხარით მაყურებელს რა ელოდებათ დღეს იმ ადამიანებს, ვინც გამოვლენ ქვეყნის ცენტრალურ გამარჯობა. დღეს გამომცემლების გაერთიანებები არის წარმოდგენილი, მეწარმეები, გაფიცული მეწარმეები, სხვადასხვა ტიპის შემეცნებითი და ანუ გასართობი ასე ვთქვათ, კომპონენტებიც იქნება ბავშვებისთვის, ბავშვების ჩართულობაც რო იყოს ნაჩვენები. აი იქეთ მოკეთ ყველა მხარეს პირველი სკოლის მარცხნივაც და მარჯვნივაც იქნება უფრო ესეთი თავშესაქცევი აქტივობები და როგორც ვიცით უკვე რამდენიმე ერთ საათში სხვადასხვა ორგანიზაციები და NGO-ები ცისფერ გალერეასთან წარმოადგენენ თავიანთ გამოფენებს და რაც თავარია მთავარ სანახაობას ველოდებით პირველი რესპუბლიკის მარშს და სხვადასხვა მსვლელობებს, რაც აი 3-4 საათიდან ნელ-ნელა ჩამოივლის რუსთაველის გამზირზე. ძალიან დიდი მადლობა მარიამ ნოზაძეს უსმენთ პირდაპირ ეთერში. ჩვენ შეგვიძლია რომ ახლა გავესაუბროთ გამომცემლებს, უფრო მეტი გავიგოთ მათგან. მოგესალმებით, გილოცავთ დღევანდელ დღეს. რას გვეტყვით, რა თემატიკით შეარჩიეთ წიგნები, რომელიც აქ იქნება დღეს წარმოდგენილი? ჩვენ მეორე გამომცემლობა ზიარიდან, მაგრამ ჩვენ დღეს ვართ აი საქართველოს წიგნის ასოციაციის სახელით, წიგნის ასოციაცია გამოვიდა, მარტო მე არა, მთელი ჩვენი ბევრი წევრი არის, ხო. ჩვენ ძირითადად დოკუმენტურ პროზას ვუშვებთ საერთოდ ისედაც და დღეს წამოვიღეთ მაინც უფრო პირველ რესპუბლიკასთან დაკავშირებული წიგნები, დამოუკიდებლობასთან დაკავშირებული, ქართველი ხალხის ბრძოლასთან, საბჭოთა კავშირთან ბრძოლასთან, რა ვიცი, ბევრი სხვადასხვა წიგნი არის ამ თემაზე. ჩვენ ესეთ ჩავთვალეთ, რომ დღეს ასეთი წიგნები უფრო უპრიანი იქნებოდა და ველოდებით ჩვენს მკითხველს, რომ მოვა და გაიზიარებს ჩვენს სიხარულს დღევანდელი შეეძლებათ, ხო? დიახ, რასაკვირველია, კი, მინი ბაზრობა გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ ახლა აქ დავათვალიეროთ, გაჩვენოთ რა შესაძლებლობა აქვთ აქ მოსულ ადამიანებს რისი შეძენის და თან გავესაუბროთ, ვისაც ექნება სურვილი ჩვენთან საუბრის, ვინც ისაუბრებს ჩვენთან. მოგესალმებით, გილოცავთ დღევანდელ დღეს. რას გვეტყვით, რა გაქვთ წარმოდგენილი დღეს, რისი შეძენა შეეძლებათ თქვენთან, რა თემატიკით შეარჩიეთ ძირითადად? ძირითადად გახლავთ წიგნები საბავშვო თემატიკაზე, ისევე ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოცემა, რომელიც სპეციალურად დღევანდელი დღისთვის გამოვეცით, მარა მაყაშვილის დღიური, რომელიც საკოლექციო გამოცემა გახლავთ, მისი დღიურია, სადაც შესულია სხვადასხვა ჩანახატები და დასურათებულია. მისი შეძენა შესაძლებელია ასევე ბიბლუსის მაღაზიაში საქართველოს მასშტაბით. დიდი მადლობა. თქვენ ხედავთ, რომ არა მხოლოდ საქართველოს ისტორიას ეხება წიგნები, აქ მოტანილი არის ბავშვებისთვისაც წიგნები იმისთვის, რომ ყველა ასაკის ადამიანმა იპოვოს მისი ინტერესის შესაბამისად, სწორედ სხვადასხვა ლიტერატურა. ხედავთ, რომ ეწყობა ნელ-ნელა გამოფენებიც და ჩვენ ახლა შეგვიძლია რომ გავესაუბროთ აქ მყოფ ადამიანებს. მოგესალმებით. შეგიძლიათ გითხრათ, აი რა გაქვთ მოტანილი, რისი თქმა გინდათ დღევანდელ დღეს გილოცავთ? გილოცავთ კიდევ ერთხელ ჩვენი დღევანდელი გამოფენა ორგანიზებულია აღმოსავლეთ საქართველოს მთიელი გაერთიანებისა საფეხბურთოს ორგანიზებით. ჩვენ წარმოადგენთ დღეს საარქივო და თანამედროვე ფოტოების გამოფენა. ეს არის მთის პრობლემატიკის წარმოჩინება. მოგეხსენებათ, რომ განსხვავებული პრობლემებია ხევსურეთში, თხევში, მთიულეთში და შევეცადეთ, რომ ეს პრობლემატიკა წამოგვეწია დღევანდელ დღეს. გილოცავთ კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა. მაშასი ასეთი არის ვითარება ქვეყნის ცენტრალურ გამზირზე ნელ-ნელა სხვადასხვა აქტივობებით დაიტვირთება ეს ადგილი, სწორედ სადაც ჩვენ ვიმყოფებით და არა მხოლოდ პირველი სკოლის მიმდებარე პერიმეტრი, აქ სხვადასხვა ადგილას არის დაანონსებული, რომ ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება იქნება. ზუსტად 3 საათიდან იქნება ყურადღების ცენტრში ქვეყნის ცენტრალური გამზირი და ყველა იმ ადამიანს ელოდებიან აქ, ვისთვისაც მნიშვნელოვანი არის, რომ საქართველოს იყოს
დამოუკიდებელი თავისუფალი ევროპული 3 საათი და მსვლელობებიც არის დაანონსებული და მსვლელობების პარალელურად შემდეგ აქ სწორედ აი ამ ადგილას ქვეყნის ცენტრალურ გამზირზე პარლამენტის მიმდებარე პერიმეტრზე იქნება დიდი შეკრება საქართველოს მოქალაქეების ყველა ერთად იზეიმებს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ნანუკა ქაჯაიას, რომელიც გვერდებოდა რუსთაველის გამზირიდან.